საქართველოს თავრობამ ვაშინგტონში კიდევ ერთი ლობისტური, კიდევ ორი ლობისტური ფირმა, Prime Policy Group-ი და Gerhard Government FRC დაიქირავა, რომლებიც კონგრესთან და ამერიკის ადმინისტრაციასთან თავისუფალი ვაჭრობის და არჩევნებთან დაკავშირებულ საკითხებზე ურთიერთობებს. ასევე ადვოკატირებას უზრუნველყოფენ. Prime Policy Group-ის მიერ ამერიკის იუსტიციის დეპარტამენტში წარდგენილი დოკუმენტების თანახმად, საქართველოს ეროვნული უსწრებების საბჭომ ამ ფირმასთან ივნისში 150,000 ამერიკული დოლარის ღირებულების 6-თვიან კონტრაქტს მოაწერა ხელი. Prime Policy Group-ს Charles Blackie ხელმძღვანელობს, რომელიც სენატორ ჯონ მაკ ენის 2008 წლის საპრეზიდენტო კამპანიის უფროსი პოლიტიკური მრჩეველი იყო. New York Times-ი Blackie-ს ახასიათებს როგორც სუპერლობისტს, რომელიც რესპუბლიკელი პრეზიდენტობის კანდიდატის მით რომნის ერთ-ერთი არაფორმალური მრჩეველია. საქართველოს მთავრობის მიერ ლობისტური ფირმების დაქირავების დეტალები შეგიძლიათ ნახოთ 9 საათიან გამოშვებაში.